ოკეი, გამარჯობა, ვაგრძელებთ იგივე ადგილიდან. საყვარში მოვიდეთ, საღამო იყო, თუმცა ახლა როგორც უყურებ, ნათელი დღე არის. რაც შეეხება, აუ, ნახე 10,000 ღირს ეს, რა ვიცი მე. ეს ვო, ეს ვინ არის ვო? მოდი აბა აქ. აა ეს ისეთი იარაღების გამყიდველი არის. God doesn't forgive sloppy hands. იარაღებს აქ ვერ ვყიდულობ? ეს რას ყიდის? აბა speed potion, luck damage, health, minor potion. რა ფასები არის რა ღირს? Coming soon. აა, quest-ების ბორდი. აუ, ძალიან საინტერესო იქნება აქაურობა ნელა-ნელა. აი, master მო. ეს ვინღაა? რა მგჭირდებაო? ნუ ბარკაფუ, ბარაკუფულ, არა, მე რა ვიცი, მე რა რაღაც როგორც ნორმალური სახელები დაარქვა ეს. აუ, 150 ბაზალტის ქვა უნდა და 50 ბაზალტის ისა. კაი, მოდი რავი, ვთქვათ რომ გავტეხავთ რა. ოკეი. კაი, მოდი ვნახოთ, კი, იქ მეუბნება რომ მოდიო, მაგრამ ცოტა გამოვიკვლიოთ აქაურობა, საინტერესოა. აქაც rune-maker-ი, enchance-ი. ის სად არის? გამოქვაბული. ფხელა მაპი არის. აქ რა ხდება, რას იცავენ ისინი? ჰა? აა, გობლინი ვარ და ამიტომ შემიძლია შევიდე? აქ რა ხდება? აბა, გობლინების მეფე. Marvelous day. ან როგორ დაგეხმარებაო? ნუ ვინ ხარო? ნუ ჩვენ ვკითხეთ რომ ვინ ხარო და გაგიმართლაო რომ დღეს გობლინების მეფე კარგ ხასიათზეაო. ნუ ვიწვევთ ეხა რაღაცნაირად. თივით გავლახავდი ერთი ამას. თუ მოვერეოდი რა თქმა უნდა. აქეთ რა ხდება? აა ეს რაღაცა შესასვლელია. მოდი აქ. დავიწყდა მე მგონი. დავიწყდა მე მგონი ვინ ვარ და წეღან როგორ ვეპასუხებოდით. ნუ რაღაცა იდეა აქვს, მაგრამ ვერ გეტყვითო რა. 5000 გოლდი უნდაო. ოკეი. 5000 გოლდს როცა ავაგროვებთ, მოვიდეთო რა. 5000 გოლდი ნაღდად არ მაქვს ეხა აქ. აქ რაღა არის? მე თევზეა. კაი, მეცა მეზარება ამასთან ლაპარაკი. კაი, მოიცა ცოტა იქით გავიდეთ ეხა და. აქ აშკარად რაღაც ასასვლელი არის. სადმე დიდად არ აი, Ruined Cave-ო. რაღაც არ მომწონს ეს ამბავი. აი ნახე. ბაზალტის ქვა. აუ, რამდენი აქვს სიცოცხლე, აუ. ამას რა გატეხავს? აუ, რესურსები კია, კაი, ოქროს და რაღაცა, რა ვიცი. ოქრო და სილვერი, კაი. ძალიან დიდი სიცოცხლეები აქვს და იქით კაი დიდი ვიღაც ჯორი არის და დიდი ნაჯახი უჭირავს. კაი, მოიცა წეღან მივალ იმასთან ერთ იქნებ მოვერიო. მოიცა წეღან ვერ დავინახე რამდენი XP მომცა ამის გატეხვაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვცდი, მოიცა. 3 და 4 დავტყმა და ოკეი, 17 XP მხოლოდ. რესურსების მხრივ საკმაოდ კაი რესურსებია. 150-ია და 4 ლეველზეა მხოლოდ. კაი, იქნებ დავსტანოთ, დავბლოკეთ. ოია, აია. რანაირად გამარტყა, შორს იდგა. კაია. აუ, არ არსებობს. ოკეი, კაი, ისევ აქ გავჩდით. ამ მაინერებს ვერ ვიღებთ სამწუხაროდ აქედან. პიკაქსებს ვერ ვაკეთებთ. კაი, მოიცა ვიქნებ აქეთ. გვიდიკეი, ისევ ეს. აქ რა არის? აქ ჯადოქარი რა? Forge-ის ისინია ლოგოები და რაღაცეები. საროდათ ესენი დეველოპერები არიან ამ Forge-ის. ოკეი, კაი, საინტერესო იყო. აბა აქეთ რა არის? სავარაუდოდ ჯადოქარი იქნება აქეთ ალბათ. უკან რა არის? აუ, ჯადოქარი არის და იქ ვიღაცა ალდავა. აქ რაღაცა ხტუნავა შემიძლია. კაი, მოიცა, აუ, სადმე არ გავიჭედო? არა, არა, გადი აქედან. აუ, კიდე კაი გამოვედი აქედან, თორე გავიჭედებოდი. კაი, მოიცა, უკან დავბრუნდეთ აქეთ. აქეთ რა ხდება? აქეთ მეორე შესასვლელი არის. და კიდევ ბევრნი არიან ისააკი, ჰენრი, კაპიტენ როვანდი. ეს რა არის? 308 გოლდადო. არ მინდა, მადლობა. მოიცა აბა ეს ვნახოთ. ამას უნდა მოვერია. XP მაინც მოგვცეს აბა. XP და level up-ი მერე ფულს გვაძლევს. ოკეი, 38 და ფულიც საკმაოდ კარგად მოგვცა მე თუ გკითხავ. 20 დოლარი, ხო? მოდი კიდე. ძმა, გაიწი? არა, გადი. ხო, 58 XP და 20 დოლარი რა. მოიცა ესე იგი დავისვენოთ და კიდე ერთი გაიჩნდა აქ. ეს 4 ლეველიანი 115 აქვს ამას სიცოცხლე. ცოტა თუ არა მევსვო გაჭირდება ესე. კაი, მოიცა აქეთ dangerous საშიშიაო წერია. ნუ ამ ეტაპზე მხოლოდ ეს შეგვიძლია, რომ ვიღაც დაბალ ლეველიანი სკელეტონები დავხოცოთ და შესასვლელში ვიმაინინგოთ, რავი. კაი, ცოტა რესურსები ავიღოთ რა მაინც. ოკეი, ნუ ცოტა დავამაინინგეთ, მაგრამ პირველში რა უფრო გვჭირდება იდეაში? ხმალი, იარაღი? მოდი გავაკეთოთ რამე კაი იარაღი. გოლდი და სილვერი შევურიოთ, აბა. სილვერი 72. ნუ გრეატ სვორდი გამოდის რაღაცა. მოდი არ მინდა ამებით დახარჯვა, სილვერები ჩავყაროთ. ისევ გრეატ სვორდი გამოდის. მოდი აბა ისეც ვნახოთ, ეს რო დავამატო რა გამოდის აქ. კატანა 72. ეს რაღაცა იშვიათი არის, ესეც იშვიათი არის. ეს კიდე მწვანე არის. სავარაუდოდ ეს უფრო იშვიათი და ესეთია რა. მოდი ესეთი კატანა გავაკეთოთ მაინც, აბა გავრისკოთ. Capacity reach for the equipment, ხო? ოკეი. ხელში ვეღარ ვიჭერთ, რაღაცები უნდა მოვიშოროთ, ესე იგი როგორც ვატყობ. კაი, მოდი ამათან მივაყიდოთ, რა ვიცი რა გვაქვს, რა გასაყიდი. ისინი ხანჯლები და ისინი რო გავაკეთეთ. კარგი იყო, ანუ დემიჯი კარგი ქონდა, მაგრამ იმდენი ხანი უნდოდა ხა მოქნევას, რომ რა ვიცი მე. ეს მოვიშოროთ, ამ ცოტა ფული მოგვემატება. კაი. და რა შევძლებთ რომ გავაკეთოთ. კაი, მოდი, როგორ იყო ეს 9 ცალი და ეს 3 ცალი რაც გვქონდა. მეტი არ გვაქვს სამწუხაროდ, ამიტომ. ოკეი. იმედ რამე ძვირფას მასალას არ ვხარჯავ. ოკეი. გამაწვალა იმენა. კაი. კაი, ხა კარგად გავიმინოთ, აბა, 1 2. კაი, მე მგონი კარგად გავაკეთეთ. ოქროს ხმალი გვაქვს. 12 ცოტა არის თითქოს. მოიცა და შევხედოთ ჩვენთანაც რამდენი აქვს. 12 თითქოს მაინც ცოტა არის. 15, ამას აქვს 7. ო, მაინც ძალიან ცოტა არის. ნუ ესე ქვი, მაგრამ კაი, ამას გავყიდი. ოკეი, აპგრეიდი შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ სლოტი დაგვემატოს რა. მოდი ამ ეტაპზე იყოს. მოდი ახლა ვცადოთ რამე არმორის გაკეთება, ცოტა იქნებ რამე კარგი გამოგვივიდეს. Chestplate-ი, ლაპის ლაზურიტი და კობალტი. მაწყობს ესეთ რამე კაი chestplate თუ გამოვა. რამე ხო ვერ ავუწევ? არა, პირიქით ვარდება. კაი, მოდი ვცადოთ. ისევ max capacity-ია. აუ, ძალიან არ მინდა ამაში ფულით გადახდა, ამიტომ გავყიდი ახლა რაც მაქვს და ამ კატანას გავყიდი. ამ კატანას გავყიდი და ამ ახალ იმას გავკეთებ. მანამდე ამდენი არმორები და ისინი არ გვქონდა. და ამიტომ იყო ეგრე რა. ოკეი. ხო, ანუ არმორები არ გვეცვა და მაგიტო გვქონდა ეგრე რა, ან მეტი ადგილი. და ეხლა უკვე არმორებიც გვაქვს, ისიც და რაც გვქონდა ეს, ხო, chestplate, კაი, მოდი გავაკეთოთ. ოკეი. წავიდა. კაი. ოკეი. თითქოს გავს, არასაინტერესოა. ოკეი, ვნახოთ აბა. იმედია უკეთესი დაცვა აქვს. ახლა ჩვენ რაღაცა ძალიან ცუდი გვქონდა. Rare და 9 დაცვა. კაი, მოიცა, ვნახოთ ახლა ჩვენ რა გვაქვს. ისე ტიტანიუმის ქუდზე არ ვიტყოდი უარს. კაი, ამას აქვს 9 დაცვა და ჩვენ რაც გვეცვია იმას 6, ნუ რა თქმა უნდა ჯობია. კაი, მივიდეთ ახლა ეს გავყიდებთ. ეს თან ასე თუ ისე ცოტა ფულსაც ვაკეთებთ რა, რეალურად. კი, მოდი მოგყიდო ეს. 300 დოლარამდე ღირს, არ არის არც ეს ცოტა. საკმაოდ ძვირიანი აითემები გამოვიდა ეხა ამ ეტაპზე. მოდი, რამე ქუდი ან ლეგინსი იქნებ დაიკრაფტოს რამე ცოტა უკეთესი, აი ტიტანიუმის მაგალითად. ქუდი ან ლეგინსიც კაია. ქუდი და ბანანა. აჰა, მოდი ბანანი. ო, medium helmet-იო. მოდი აბა გავაკეთოთ. იქნებ რამე კაი იყოს. ჩვენთან მე მგონი სამი აქვს დაცვა და ნუ იმედია სამზე მეტი ექნება, რავი, ხუთიც რო ქონდეს ძალიან კაი იქნება, ნუ ექვსი. ძალიან კაი იქნება. აუ, გაიქცა. ოკეი. კაი. აუ, რა ლამაზი არის. ძალიან ლამაზია. ოკეი. დღეს რაღაცა კარგად ვურტყავ. კაია. ვნახოთ აბა. ოკეი. აუ, 11-იო, ანუ chest plate-ი რაც მაქვს, იმაზე უკეთესი დაცვა აქვს. კაი, მოიცა. დავიფაროთ ეს ქუდი აუცილებლად, ნახე, ნუ 4 ქონდა და ნახე რაღაცა ისა აქვს რეზისტენსი. კაი, მაინც გავყიდოთ, დავაენჩანტებ მამეებს, არ არის პრობლემა. ოკეი, მოდი ეს ქუდი გავყიდოთ. Accept. კაი. ცოტა იაფია, მაგრამ არა უშავს. მაგითი ცოტა ენჩანტებს ვიყიდ. კაი, მოდი ხო ვცადოთ აბა ხმლის გაძლიერება. როგორ იყო რუნები? არა, მოდი ხმალი გავაძლიეროთ. ის კრისტალები ბევრი გვქონდა რა და ვცადოთ აბა. აი ეს ხმალი რა, იმიტომ რომ ძალიან ცოტა იყო. კიდე გავაკეთოთ. გოლდი 13 და ორით არის ენჩანსით. ამ მატერიალები გაგვითავდა ამისთვისო. კაი, მოდი რუნ სლოტი გვაქვს და ჩავუმატოთ რამე რუნი. იმასაც აქვს, ნახე. Lethality. კაი, მოდი ეს ამას და მოდი. კიდევ მინდა, აბა, ამაზე გაქვს რამე? Swift mining, swift mining, faster mining. აუ, არ ღირს მე მგონი ცოტა ამაზე ამის დახარჯვა. რა ლამაზი არის. ძალიან მაგარია. კაი, მოდი აბა ვცადოთ ახლა შემდეგ ისევ სკელეტონებთან ჩხუბი, ცოტა ხანი იქნებ თანხა ფული მოვიპოვოთ და თან კრისტალებსაც ავაგროვებთ ცოტას რა და კაი, აი მოდი აქ ჩემ ძმაო, დავისვენოთ. აუ, რა კარგად აკლებს. კაი იყო. მოდი შენც შეგბრაწო. ნეტა undead-ი რო ყოფილიყავი, მაინც იზავდნენ, რა ადვილად გო. აუ, რა კაია, რამდენი XP მოვაგროვე, რა ადვილად. მოდი კიდე დავხოცოთ. აუ, ეს მე მგონი გამაგორებს ეხა. კაი, არა ვერ მომერიე. აუ, ძმა, გადი იქით. რა მოიყვანა, ვინ გამოყვა? Decent beginning, რაღაც კაი დასაწყისია, რაღაც ეგეთი წერია. ვიცი, აბა ეგ danger-ზე რა ხდება? ნუ level-ზეც ვერ ავედი დიდად რა, აქ რა ხდება? Ashen Passage. რაღაცა აუ რა არის? რა მსის შორიდან გამარტყა. აუ არა, ეხლა ტყუილად მოკვდები. ძალიან ცუდად მოკლად აღარ იმ ზომბიმ. ცოტა ძალიან ჭირს რა, რა ვიცი, რისი გაკეთება შეგვიძლია. შეგვიძლია შეგვიძლია იქით სასამყაროში დავბრუნდეთ ან რაღაცა რა, ანუ ეხლა მაგ დემეჯი რამდენი აქვს? Mining power-ი 100. 100 დემეჯი აქვს 100, ამას რამდენი აქვს? 40-ო და. ჩვენსაც ჩვენი რამდენს აკლებს? 16, ანუ თითქმის სამჯერ დიდი არა, ცოტა კიდე მეტი. აბა, არ ვიცი, რა ვიცი, რის გაკეთება შეიძლება. იმ ჩანსები. მოდი, კაი, მისიები გავაკეთოთ. ანუ კიდევ ერთხელ გადაიკვეთა, ჩვენი გზებია, როგორც ვიციო, არა ხარო, შენო აქაურიო და ანუ ყველაფერი უნდა იცოდეო რა. დაგეხმარებიო ამ ეტაპზეო. ოკეი, რაღაცა ყუთი გაგვეტანა კაპიტანი როვანისთვის და ეგ მივუტანეო როვანსო. და უთხარია რომ სენსეიმ გამაგიგზავნაო რა. აი ყუთს იქ ზურგზე გვიკიდია. კაი, მოიცა, აქეთ მახსოვს ის კაპიტანი, ზემოთ გამოქვაბული შესასვლელთან იყო რა. ოკეი. მე მგონი იქიდან უფრო მალე მოვიდოდი, მარცხენად რომ წამოსულიყავ, მაგრამ არა უშავს. აი აქ არის კაპიტანი როვანი. ოკეი, ნუ დახმარებაზე ლაპარაკობს, რომ კაიაო რომ მოგვიტანეო ესო და ანდედებიო იპარებიანო რა გამოქვაბულიდანო რა. 10 სკელეტონი მოკალია რა, მოკლედ და რომ მოხვალო მითხარიო. სკელეტონი რო უგებიო, ოღონდ იმედია ესენი არიან, ესენი რო დაბოდიალებენ აქეთ. კი, მე პატარები. კაი, ამას ადვილად მოკლავ, 10 ცოლს რა უნდა. კაი, ეს ერთი. ეს მეორე. აუ, ეს რა მაგარი ჩანსი გავუკეთე, თან ლამაზიცაა ძალიან ხმალი და თან ისეც არის რა. დემიჯსაც გაკაიფოდ აკენებს. ორი მოკალი ჯერ მარტო, ეხლა ვეღარ ვპოულობ, წეღან რომ მინდოდა, აი კიდე გაჩნდა ორი ცალი, მოდი. ოკეი, კაი. სამი, ეს მეოთხე. კაი, კიდე მინდა. ერთი, ორი, სამი ცალი კიდე მინდა. აი, აქ არის. აი, სამლეველიანი არის პატარა. კაი. მოდი აგერ არის, მოდი აქ. აი ეს ერთლეველიანი რატო არის? ვერ გავიკენ, არც უფრო შიგნით შედიოდი, უფრო დაბალი ლეველები რატომ ხდება? ვიღაცა მაინინგებს? მოშქარად რაღაცა იშვიათი ის არის. ამასაც ხუთი აქვს. აუ ეს ორია აქ ერთნაირი. კაი, არ გვინდა ამათთან ჩხუბი. მოდი კაი, ერთი ცალი. არა, ეს აქ სკელეტონი არის, არ მჭირდება ამათთან ჩხუბი არანაირად. მოდი. ოკეი. რვა ცალი. აუ, გადი რა მიმჭირდება ეს. კაი, ჩამithვალა მაინც. 9 და ერთი გვინდა კიდე. მოიცა, აი სტამინა. რა კარგად წაეკიდა ამას ცეცხლი. ოკეი, კაი, მივიდეთ უკან. ვერ მოვასწარდა ტყმა. ფული საკაიფოდ აგვესვა 4000-მდე ავიდა. კაი, მოდი მივიდეთ. მომზადების პერიოდში, შუა პერიოდში. გვეკითხება შენ მორჩიო კვირათა გავალეო და კი ვეტყვი, ნუ 10000 ცალი მოვკალი სკელეტონი და ეხა მეტი რა ვქნა? 15 სკელეტონი რო უგი დაამარცხეო და 10 ცალიო ესო. აქ ნაჯახიანი სკელეტონია რა. კაი, მოდი. მე მგონი აქ სენსაც მოვერევი რეალურად რა. ვინმე ისეთთან შევწყვილდე, რომ ოკეი, კაი. ოკეი, აი ძალიან კაი, მაწყობდა ეს. მაწყობდა ეს. კაია. მიდი, მიდი, მიდი. მეც მეთვლება? კაი, მოდი გავყვეთ რბა, მოვალ. გავყვეთ, გავყვეთ. აუ, რას იპოვა ეს ტიპი? სკელეტონები მინდა, ახლა გაქვს რა ყველა. აი აქეთ არიან. ეს ვინაა? აუ, არა, ეს სხვა არის. არა, არა. ეს გაგვლახავს, თან მწარედ გაგვლახავს. ე ჩამithვლის? აუ, არა, არა, ტიპმა რა ქნა? არა, არა, მოკვდები ესე. კაი, მოიცა უკან დავბრუნდეთ და ამან ცუდა მინახა, ამან ისეთ, მაგრამ გამლახავს. რამდენი მოვკალი აბა, მოიცა? აქ სკელეტონი ორი, მარტო სამწუხაროდ. რო ვგები სამი. კაი, მოიცა კიდე მოკლათ. რა მაგარი ხმლები აქვს სხვებს. კაი, კიდე რამდენიმე გვინდა. ვინმეთან ერთად შემთხვევაში შემოვაკლე ვინმე. მთელი სიცოცხლე რომ მქონდეს, კიდე შეიძლება გარისკოა, მაგრამ მარტოს ძალიან გამიჭირდება. მოდი აბა ვნახოთ, იქნებ ვინმე დაესხას. კაია. <laughs> ცოტა ეშმაკურად მოსქენი, მაგრამ კაი, სამი და კიდევ მინდა რამდენიმე. ოკეი, მშვენიერი. აი რა მოკვდი, აზრვა. იქ რაღაცა გასასვლელები არის კიდე. სკელეტონ ბომბერია. კაი. მე კიდე ერთი. კიდე მინდა ორი ცალე და ორი სკელეტონი მინდა და ორი არა, ორი ის მინდა ნაჯახიანი. ესენი არ არიან ძნელი დასახოცები რა. კაი. ხუთი მინდა კიდე ეს. მერე ვეცდები რომ კიდე ორი ცალი ნაჯახიანი რამენაირად მოვკლა. კაი, ეს ერთი, კიდე სამი გვინდა ეს. აუ, სიცოცხლე ძალიან ნელა მევსება, თან ესენი რომ ირტყავენ, კიდე მაკლდება და ხო, ნუ აშკარად რასაც უყურებ, მისიები უნდა ვაკეთოთ უფრო მეტად რა და მერე ფულებს ჩუქნიან რა რივორდებს. და მაგის ხარჯზე უკვე ადვილია მერე ახალი ფიკაქსების ყიდვა. ოკეი, კაი ამ ეტაპზე კიდევ ერთი. აჰა, ძალიან კაი. კაი დროს გაჩნდი. ოკეი, კაი, ხა ავივსო ცოტა ხანი სიცოცხლე არ დაველოდოთ რავი. ოკეი. სკელეტონები გვინდა რა, აქ ნაჯახებით და აუ როგორ გინდა, რა ვიცი. მეტ კაი, მე ამას დაველაპარაკებ ამას აბა.. აუ, ეს ნეტა ამათან და ცოტა ადრე დაგველაპარაკა. ზუსტად იგივე მისიას გვაძლევს, რასაც იმას უნდოდა. იმ ბოსმა დაგვავალა რა, გენერალმა. ოკეი, მოიცა. კაია ის და აუ არა, გადი რა, ორი ცალი რა იყო ერთად. ანუ ეხა ამან ერთი შოთი რო გამარტყას. აუ ნახე გაქრა. ეს რა რითი იმაშვება? აუ არა, არ გამოდის რა. გაიპარა, თან ჩემზე სწრაფად ევსება სიცოცხლე. გალახე ეს? მიდი, არა. მიდი, ურტყი. კაია, ერთ ცალი ჩამეთვალა მეც, ხო? კაია, ჩაგვითვალა ორივეს. ნუ ჩემნაირ დონეზე არის. ოქროს პიკაქსი აქვს და მაგრამ ჩემზე სწრაფად რატო იმატებს სიცოცხლე ვერ გავიგე. შეიძლება ეგეც რუნების თემა იყოს, უფრო სწრაფად რო აგევსო სიცოცხლე, საინტერესო იქნება. ნახავ მერე მაგას როგორ უნდა. შეიძლება დავაენჩანტო ჩემი არმორიც. მომინდი რა იქნებ მოკლათ ერთი ცალი სკელეტონით, მეჯახიან. მოდი აბა გამოვიტყუოთ აქეთ. აუ არა და რა ცოტა აქვს დარჩენილი. არა გაქრა. აუ არა რატო გადის იქით გადის. რესტარტდებიან მერე აქ. აუ არა აზრი არა აქვს რა, ერთი როგორ მე უნდა მოვკლა მაინც რა. კაი, მოდი ბოლო ერთი წელი კიდე მოვკლათ და თან ეხლა და ბოლომდე გვაქვს სიცოცხლე. ერთი ცალი როგორ უნდა მოვახერხოთ, რომ მოვკლათ მაინც, რა. ჩავაბაროთ ეს და ნუ მე მგონი ეგ არის. თან ისიც გვითვლის მისიებს, ნახე, ჯადოქარს რო გამოვართ ის ქვესტი. უფასა ორი ცალი არის. დაკლებული აქვს. აუ, რა კაია. აუ, კიდე მომკლა ღმერთო. კაი, არა უშავს. კაი, მივიდეთ ახლა გენერალთან დავნახოთ, აბა. აშკარად არმორზე გვაქვს სამუშაო. ძალიან ცუდი არმორი გვაქვს. კაპიტან როვან, მოვედით აბა. ნუ რაღაცა უაზრო ფრაზებს იძახის რა. აჰა, კი, მორჩი. აი ორ უნდა. თვალის ორბი უნდა. ნუ ძალიან გაგვიჭირდა ჩვენ ეხა აქ სკელეტონები მოვკლა. ხო და მით უმეტეს death აქ სკელეტონებს ვერ მოვკლავთ რა ნამდვილად. თან ნუ 10000-იც კიდევ ვერ ავიღეთ, რომ პირველი ის მაინც ავიღოთ. კაი, მოდი აქ დავასრულოთ პირველი ეტაპი და ნუ შემდეგ ეპიზოდზე გავაგრძელოთ რა. მადლობა ყურებისთვის და ლაიქი არ დაგავიწყდეთ, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.